კორონავირუსის პრევენციის მიზნით დაწესებული შეზღუდვების შედეგად მიყენებული მატერიალური ზიანის აღმოხვრის მიზნით სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში კომპენსაციას იღებენ. მკვეთრად გამოხატული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე სტატუსის მქონე პირები, მათ შორის ბავშვები, 6 თვის მანძილზე თვეში ასლარს მიიღებენ. დახმარებით სარგებლობენ სოციალურად დაუცველი ოჯახები, თუ მათი სარეიტინგო ქულა 65,000-დან 100,000-მდეა. სოციალური მომსახურების სააგენტოს იმერეთის სამხარეო ცენტრის უფროსი იმ სამიზნე ჯგუფებზე საუბრობს, რომლებიც კომპენსაციას 6 თვის მანძილზე მაისიდან ოქტომბრის ჩათვლით იღებენ. ერთ-ერთი სამიზნე ჯგუფი არის მკვეთრად გამოხატული შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსის მქონე პირები და ასევე შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსის მქონე ბავშვები. ამათვის გათვალისწინებული არის თვეში 100 ლარი 6 თვის განმავლობაში. ანუ მაისიდან დაიწყო უკვე ჩარიცხვები და 6 თვის განმავლობაში ყოველთვიურად დაერიცხებათ 100 ლარი. გარდა ამისა, ცალკე სამიზნე ჯგუფი არის ასევე სოციალურად დაუცველი ოჯახები, რომელთა სარეიტინგო ქულა გახლავთ 65,000-დან 100,000 ქულამდე. ეს ოჯახები მიზნობრივ საარსებო შემწეობას ვერ იღებენ, ამიტომ კომპენსაციები გაიცა ამ კატეგორიაზე. აქ გათვალისწინებული არის 1 სულზე 35 ლარი, ოღონდ გამონაკლისი არის 1 სულიანი და 2 სულიანი ოჯახები. ერთსულიანი ოჯახებისთვის გათვალისწინებული არის 90 ლარი, ორსულიანი ოჯახებისთვის 70 ლარი. და ეს ოჯახებიც 6 თვის განმავლობაში მიიღებენ აღნიშნულ კომპენსაციას. და კიდევ ერთი კატეგორია, რომელზეც გაიცემა კომპენსაცია, ეს არის ის ოჯახები, რომელთა სარეიტინგო ქულა არის 0-დან 100,000 ქულამდე და ოჯახში არის 3-დან მეტი 16 წლის ჩათვლით ბავშვი. ამ ოჯახებსაც დამატებით გაიცემა 100 ლარი 6 თვის განმავლობაში. ეს დარიცხვები დაწყებულია მაისის თვეში, პირველი გადარიცხვები განხორციელდა და გაგრძელდება ოქტომბრის ჩათვლით.